მინდა მოუწოდო ყველა ადამიანს, ვისაც ძვირფასი არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, რომ ხვალ 2 საათზე შემოუერთდნენ ჯაჭვს და ერთად გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი იმ სამარცხვინო გარიგების მიმართ, რომელსაც აწარმოებდა და აწარმოებს კალაძე ივანიშვილის თავალებით გაზპრომთან. ფაქტია, რაც არ უნდა ილაპარაკონ, რაც არ უნდა თქვა, რომ ძალიან ბინძური ძრახვები იყო დაწყებული გაზპრომის პირდაპირ და უშუალო შემოყვანიდან და დამთავრებული იმ კორუფციული გარიგებიდან, რომელიც ითვალისწინებს 200 მილიონი ნაღდი ფულის ნაცვლად 80 მილიონის გაზ 200 მილიონის გაზის ნაცვლად 80 მილიონი ნაღდი ფულის მოწოდებას. ფაქტია და ჩვენ მე მგონი ამაშია ჩვითარებარება, რომ ეს ხო დიახ ბინძური კორუფციული გარიგება და ის ესე რომ ვთქვათ ფული, რაც შეხოვა არის 120 მილიონი იყოფოდა კარგ შემთხვევაში თანაბრად კალაძესა და გაზპრომ შორის. აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების ძლავ პროტესტ შეუძლია შეაჩეროს ეს ბინძური გარიგება და კიდე ერთხელ მინდა მოუწოდო ყველას, ჩავდგეთ ერთად ჩარჩვი, ერთად უთხრათ არა გაზპრომს, ერთად უთხრათ არა ოკუპაციას.